თბილისში საპროტესტო აქციები გაუქმდა, თუმცა ცოცხალი ჯაჭვი და პროტესტი დღეს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა აჭარის უმაღლესი საბჭოს შენობასთან გამართეს. ადგილობრივ საკანონმდებლო ორგანოსთან ოპოზიციური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები შეიკრიბნენ და გაყალბებული არჩევნები გააპროტესტეს. აქციის მონაწილეები ხელახალი არჩევნების ჩატარებას ითხოვენ და აცხადებენ, რომ პროტესტი იქამდე არ შეწყვეტენ, ვიდრე მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. ჩვენი პროტესტი გრძელდება. გაგრძელდება მანამ, სანამ ვერ დავაგებინებ და ვერ მივახვედრებ ამ ხელისუფლებას, რომ არ შეიძლება საკუთარ მოქალაქეებს ასე მოექცე. არ შეიძლება ერთადერთი რაც დარჩა ამ ადამიანებს დარჩა თხმა და ისიც მოიპარო და ჩაიდო ჩიბეში. ალადობა და პროვოკაციები არის ქართული ოცნების ხელწერა. ჩვენ ბიძინა ივანიშვილს თავისი ქართული ოცნებით აუცილებლად ძალიან მშვიდობიანი აქციები დავასრულებთ და ვაიძულებთ მას მისი მონაწილეობით ან მის გარეშე ამ ქვეყანაში ჩატარდეს ხელახალი სამართლიანი არჩევნები.